უკრაინაში დაღუპული კიდევ ერთი ქართველი მებრძოლი ზაქარია შუბითიძე სამშობლოში ჩამოასვენეს. თბილისის საერთაშორისო აეროპორტში დაღუპულის ოჯახის წევრები და მეგობრები იმყოფებოდნენ. გადასვლის მეგობრის ცნობით ზაქარია შუბითიძე ქართული ლეგიონის წევრი იყო. საომარი მოქმედებების დროს მძიმედ დაიჭრა და თანამებრძოლებმა მისი გადარჩენა ვერ შეძლეს. გავრცელებული ინფორმაციით შუბითიძე დონეცკის ოლქის დასახლებასთან იბრძოდა. პირველი დღეებიდან პირველი შეტაკებას მათ მიიღეს თავის თავზე, ზაქრო იყო დანარჩენ ჩვენ მეგობრებთან ერთად, მებრძოლებთან ერთად და აქტიურად გოსტომელიდან მოყოლებული, იარაღი არ გაუგდია ხელიდან და უკრაინელი ხალხის თავისუფლებას იცავდა და მათ შორის საქართველოს. საწუხაროდ იგი ემსხვერპა ამ ომს და დონეცკის ოლქში, კერძოდ ადგილმდებარეობას ვერ გეტყვით, რა ადგილი იყო ეს, თუ რა არ შეიძლება გათქვა. და რა ვიცი, დიდი ვაჟკაცი დავკარგეთ. დაჭრილი ყოფილა ორი კვირის უკან და არ თქვა იმიტომ, რომ იცოდა, რომ მაინც ჩავიდოდით და უკან წამოვიყვანით. არაფერი არ თქვა საერთოდ. ფეხზე და მკლავში იყო დაჭრილი, როგორც ვიცი. დამირეკეს და მითხრეს, რომ აღარ არიო, დაიღუპაო და ეს არ ვიცი, შოკი იყო ჩემთვის, არ ვიჯერები, ეხლაც არ ვიჯერა.